მოგესალმებით ყველას. Ძალიან მიხარია რომ ხედავთ ბევრ ჩემს მეგობარს, ჩემს ნაცნობ სახეს. მიხარია რომ საქართველოს ყავს ასეთი მართაც და გამორჩეული დიპლომატიური კორპუსი. Ამას ნამდვილად გულწრფელად ვამბობ. Ვიცნობ რა უმეტესობა თქვენთაგანს და ვფიქრობ რომ ნებისმიერი ქვეყნისთვის იქნებოდა პატივი ასეთი ადამიანების ყოლა დიპლომატიურ კორპუსში. Მე მინდა დავიწყო იმითი, რომ ჩვენ ვართ ძალიან მნიშვნელოვან პერიოდში, ვიმყოფებით მოგესალმებით. Გვაქვს საპარლამენტო არჩევნები, რომელიც იქცა რეალურად ჩვენი ქვეყნის დემოკრატიის, უკვე მდგრადი ალბათ დემოკრატიის ტესტად. Da, ყველანი ვართ მოწოდებული, ყველა ჩვენთაგანი არის მოწოდებული, რომ უმაღლესი სტანდარტით ჩავატაროთ ეს საპარლამენტო არჩევნები. Მათ შორის, რა თქმა უნდა, კანონმდებლობის დახოცა მოხდა წინასწარ, შეიძლება ეს არ არის იდეალური, მაგრამ გაცილებით უკეთესია ვიდრე ადრე იყო. Ჩვენ შემოვიღეთ სპეციალური საკანონმდებლო ცვლილებები, რათა გამკაცრდეს სასჯელი ფიზიკურ შეურაცხყოფაზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რომ მაქსიმალურად თავიდან ავიცილოთ ისეთი ექსცესები, როგორიც იყო მაგალითად სულ ცოტა ხნის წინ ერთ-ერთი ადგილობრივი არჩევნების დროს ერთ-ერთ უბანზე, რაც ძალიან სამწუხარო იყო და რა თქმა უნდა შესაბამისი რეაგირებაც მოხდა. Თუმცა გარკვეულწილად პრევენციის როლიც ითამაშა მომავალი არჩევნებისთვის.